ეს დუპლექსია? არა, ეს არის ცხრაპლექსი. რა არის? ცხრაპლექსი არა. ცხრა სართულიანი ხო და ცხრაპლექსია ბიჭო, აბა. ათ პლექსის საშუალება სად მაქვს ბიჭო, ასე საწკლად ხო ბიჭო აღარ შემიძლია. მოიცოდებოდი? ბიჭო, ოთხი სართული გარაჟმა წეიღო ბიჭო, დასაწოლი ადგილი არ მქონდა ძმაო. ხუთი სართული დავამატე თავზე ბიჭო, ვიწვალე ბიჭო, ვიწვალე. კარგი, რას ლაპარაკობ? ძალიან გიწვალია. უიმე წელებზე ფეხს ვიდგამ, აბა ღვიზრზე ფეხის დადგმის საშუალება სად მაქვს ბიჭო, გაწვრილებული. არა ეხლა რასაც უყურებ ძალიან მაგარია ოთხი სართული გარაჟები, ზედა ხუთი სართული ძალიან მაგარია. ნუ რა გინდა? და ეგ არის შენთვის, კაი ბიჭო, შენთვის თუ არა მე ლიფტის ხუთეთრიანება გამყიდა ბიჭო. ამოსვლა ხომ არა ჩასვლასაც რო ხუთეთრიანი უნდა ბიჭო. სად მაქვს ბიჭო? ჩემომხედე რავს გავარ ბიჭო. არა. ერთ ოთახში შევიხედე და სულ ფულით არის სავსე. ხო, ეგ ზამთრისთვის მაქვს ეგ ოთახი. ზამთრისთვის? ხო, ზამთრისთვის, იმიტომ რომ ახლა ცენტრალურ გათბობას ვერ ვაყენებ, ფიზიკურად ყერს მიშრობს ბიჭო, ხო და შეშის ფეჩი დავაყენე და ვანთებ ხოლმე მაგ ფულით. ფულით? და შეშით რატო არ ანთებთ? აქ ბიჭო 1500 ლარი ღირს ერთი ვაგონი შეშავი. კამაზი რომ ვიყიდო შეშავი. გავარ მე კაც ახლა 1500 ლარი რო ქონდეს ბიჭო მითხარ. ვანთებ იმას საწკლად საწოდავად უკეთებ ფეჩი. ეს ვან გოგის მზესუმზირებია, ხო? ხო, ორიგინალი. ორიგინალია? ორიგინალია კი. აბა სამი გინალის საშუალებას. რა იმას? ასე უნდა გეთქვათ, ხო? მას რო ახლა რაღაც რა იუმორი. ვა, ძალიან მადლობა გაიხარეთ, გაიხარეთ. ვაიმე დავიკარგე რა და ის არის მამაო მომასწავლა გზა ძლივს მოვაგენი. ვინ მამაო? მამაო არის სახლში? მამაო იყო გამეკვირ. ჩემი ხატების კუთხეში მოღვაწეობს იქ მამაო და ესე ხატების კუთხეში? მსახურობს ხო, ხო, პატარა ხატების კუთხე მაქვს და ამხელა რა ხატების კუთხეა ეს? აი უკვე მართლა რა ყველაფერს ხო აქვს საზღვარი რა. ეი პატარა ხატების კუთხეში ყველაფერ რანაირად ტირი ხარ ბიჭო კორპუსი იყიდე რა 370 ოთახი გაქვს ბიჭო ხუთი სართული საცხოვრებელი ოთხი რა გატირებს ბიჭო რა გატირებს და ეს ორიგინალი გიკიდია ორიგინალი აი ვან გოგი მართლა რა იყო რა საქმე რა იყო ბიჭო რა მართლა დავიღალე ამით და ყველაფერი მთელი უბანი იყიდა და ჩემ და რა დაგემა შევაგინებ კარგის კარგის ხო აბა დიდი საშუალება სად არის ბიჭო? შენ ბიჭო აი ერთი წამი რა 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 იყო კი არა გამოდი ერთი აქეთ ოთახებში მოდი. აი ბიჭო შენ მოდი შენ კაი მაგაზე განაწყენებულო მეგობარო სიგარეტი ხო არ გამოდი შენ აი აი. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.